დღეიდან კი თბილისი წიგნის დღეებს მასპინძლობს კვირეული თანამედროვე ქართული ლიტერატურის შესახებ დისკუსიით გაიხსნა. ეს იყო ინტერაქტიული შეხვედრა ფესტივალზე მოწვეული ავტორების და ქართველი მწერლების მონაწილეობით. საჯარო დისკუსიების გარდა კვირეულის ფარგლებში გამოფენები და მასტერკლასებიც იგეგმება. წიგნის დღეები თბილისში ოფიციალურად გაიხსნა. საბავშვო წიგნების სადღესასწაულო ფესტივალი ექსპო ჯორჯიაში დილიდან წიგნის მასშტაბური ბაზრობით დაიწყო. დამთვალიერების უმეტესობა ბაზრობაზე პატარებთან ერთად განსაკუთრებით ფერადოვან და საინტერესოდ ილუსტრირებულ წიგნებს ეძებდა. ძალიან მომწონს, იმიტომ რომ წიგნები რეალურად ხელმისაწვდომი ხდება. ამჟამად შევიძინეთ ჯერჯერობით საბავშვო ლექსები. 4 დღის მანძილზე უცხოელი და ქართველი ილუსტრატორები, წიგნის დიზაინერები, კრიტიკოსები და გამომცემლები მსოფლიოში საბავშვო წიგნის ილუსტრაციების თანამედროვე ტენდენციებს და საკუთარ გამოცდილებას უზიარებენ ერთმანეთს. გაიხსნება საერთაშორისო და ადგილობრივი გამოფენები, სადაც დამთვალიერებელი როგორც ქართველი, ისე უცხოელი საბავშვო წიგნის მხატვრების ნამუშევრებს ნახავს. მე პირველ რიგში მინდა მოუწოდო ფესტივალის სტუმრებს, დამთვალიერებლებს, რომ მთელ ტერიტორიაზე დაეზარებათ და ყველა პავილიონში შევიდეთ. ჩვენთვის ყოველთვის მნიშვნელოვანი და პრიორიტეტულია ის აქტივობები, რომლებიც ზოგადად წიგნის და ავტორების პოპულარიზაციას ეძღვნება. წიგნის დღეების პირველი სპეციალური სტუმრები ქართველი მწერლები არიან. თანამედროვე ქართული ლიტერატურა და 21 საუკუნე. ეს ის თემაა, რომელზეც ფესტივალზე მოწვეულმა ქართველმა ავტორებმა აუდიტორიის წინაშე ისაუბრეს და მკითხველთან ქართველი მწერლის როლზე და მნიშვნელობაზე იმსჯელეს. დაგვიკავშირეთ აკა მორჩილაძეს და მე და გვექნება შეხვედრა ალბათ, რითი ვარ საინტერესონი სამყაროსთვის. ჩვენი ტრადიციის, ჩვენი სულიერებით, ჩვენი სულიერი თავგადასავლით. საგანმანათლებლო შემეცნებითი წიგნის დღეები თბილისში 29 ნოემბრამდე გასტანს და ამ პერიოდში არაერთ საინტერესო გამოფენას, ილუსტრატორთა საერთაშორისო კონკურსს, საჯარო ლექციასა და დისკუსიას უმასპინძლებს.